Mi a rokov, ok. Sábelu, že to by tá ušla. Ich bolo špatné, že rúsli špagát. Ich mi a uchtýb, a ma sú na rúchtu nejak. Ďakvári kino túri. Zúra som dada zalien modelieni. Gadoc kutet modelieni, ave mariaze. Áno, bíbe, ყველა ეს ეგო ძალიან რთულია რეალურად. შვილი, მომისმინე აქეთ ფერზე ხარ? გადმოდი ხარ წული და ო, ეგრე ხო? ხო, მე გააკეთე მაგაზიას. როდესაც ნელდება ცეკვა და ნელს ცეკვა, ამ შემთხვევაში მეტი სისუფთავე გმართებს მოძრაობების კეთების დროს. ეს ფეხი უნდა ქონდეს. ხო, და შეეცარე, ვერ დავინახე როგორ შეცვალა. ყველა სასწორ არის ისე, ანუ აი, ყველა ნუ ქართო მამაკაც უჭერს ნუ თეზობის მუშაობა და ნუ რომბაში უფრო მეტად არის გამოკვეთილი რა, ნუ თეზობი და რუენი. ერთადერთია მართლა გეუბნები, ვისაც ვეუბნები, რომ ზედ მეტად თეზის მოაკეთებს, ხო? ეს ის აბსურდია. ამას მოგე. აი, აქ. კონიერ აი ახალ თეზო, ესე იგი აი ყველგან უნდა გააქნიოს გამოაკეთოს. მე შეხო გითხარი თეზობი რა. გადადი, გადადი. Да იყო მკაც. Да ვიყო კი. სულ არ უნდა მაიცხლები ახლა. აი რო ხაჩო ხო უნდა მიხვდე რა, უნდა წამოხვდე. აი 30 ჯერ რაღაცას დააღეჭინებ, აი სულ რა ისე და აბა ის, აი აბა ის, აბა ის და აი 30 ჯერ ხო ასწალი და მეორე დღეს მოძი და არ ფილი არ ხსოს. მითხარი რომელი არ გაბრაზდება, ოღონდ აი მითხარი ერთად შევით მაგას რომ მირვიხარ მეცალობა. აქ სალო მიყავს. აი ხა რო ხედავდეს ახლა საუნი ალბათ ნუ ხდებოდნი მარტო ადვილია მაგრამ მარტო რო ადვილია ეგ არის თუ მოგეწ ჯენი ცეკვა დაგუმესჭეთ ნომერზე 95103 ძნელი ყოფილა მე როცა მეორე ადამიანი გაგიჩნდება ხოლმე წინ და ის მეორე ადამიანი არის სალომე მე მიხვდები რომ თუ მე ძნელია